Sahili tamamisata, da dzisata, da tzmindisa sulisata, çoğun tanarız gmerti. Gmertma dağlıçut, gmertma gaga xaot iz kurtxevat, qaloba, madli desik eter gmertma armukak. Tüte olukun tagani gmertma dağlıçut da, şegeciyot, gevandeli ciruiz madli. Ta ayı paroza da ayıçvat, gmertma tükeni çoreba, vemzadebi, tüke did markozan şesakvadrat, xuali danuk ve, xoali yeriz kuyra içqeba, içit kuyru, mutxşabatip aras kevil, ksnili yariz, es am kuyrashi, kurtiz garda, qola pirçvam kuyrashi. Da zalim nişolovanı kuyra. Dres aris, saşinleli samjaro sene biz dre. O nişolovanı sedgi aris. Siz tutuyoruz Kristiyan istiyoruz. Ola Kristiyan da pikro de samaz et. Da çünkü kuyrak şu ki tuhut kormerum. Saşinleli samjaro sene şey yok. Mert yok etili siz uz geba mugutsiyo. Tutuyoruz çünkü taganit. Art gibi tam saşinleli samjaro sene şey. Ola art gibi çünkü. Vigatsa sheleba moistvos meore dmosvas, vigatsa sheleba sard ver moistvot meore dmosvas, sheleba arts iqos chven periodchi meore dmosva da mere sheleba iqos. Aravin artsi jami da dro, rotsa rodis ikneba meore dmosva, mes aris aravin artsi. Da matskhoros saikitkhebi aris arts pasokhobs da uneba rom marto mama mitsis aravin artsi es meore dmosvli jami rodis ikneba, magra kristianebi amis vemzadebit qovoldghe. Meore dmosvli storom sheni gardatsvalebis dghe uke aris shentvis meore dmosva. Shen gardatsvalebis shemdeg uke vegarapes vegar gaaketeb shen ვეღარ შენზე სიკეთებს, ვერ უკვე აღარაფერს კეთება არ შეგიძლია, შენ. აქ სანამ, სანამ ცოცხალი ხარ და სანამ ხორჩი ხარ, შენ მანამდე შეგიძლია სიკეთები აკეთო და აი დღევანდელ სახარებაში ყო ისეთი არ ვიცი, ეს შემაძრწუნებელი სიტყვებია მაცხოვრის გაწარმოგდე ღმერთი, რომელიც განკაცდა ჩვენთვის და ჩვენ გადავერჩინეთ და თვითეული ჩვენდაგანი სული ეხსნა, მოვიდა განკაცდა წარმოგდგენეთ ჩვენ გამო ნერწყვა დაითმინა, შეურაცხყოფა, დამცირება ჯვარზე გაეკრა ჩვენს გამო, ღმერთი რომელიც ჩვენ სახსნად მოვიდა, ადამიანებს ეუნება ესეთ რამეს. თან ეს ადამიანი, ყველა ადამიანი არის ღვთისშექმნელი. ანუ ღმერთის ნების გარეშე ვერც ერთი ადამიანი ამ ქვეყანაზე არ დაიბადებოდა, ვერ დაიბადება, აი ეშმაკი ადამიანს ვერ გააჩეს. ღვთის ნებით იბადება ყველა ადამიანი. არ არსებობიდან ადამიანები არსებობაში შემოდიან. ანუ ჩვენ არსად არ ვარსებობდით არასდროს და ღმერთმა ჩვენ არ არსებობიდან შემოგვიყვანა არსებობაში, ანუ ღმერთმა გააგვაჩინა, ჩვენ ღმერთმა დაგვბადა და წარმოიდგინე ღვთის ღმერთი თავის გაჩენა ადამიანს ეუნება ესეთ რამეს, ვისაც მარცხენა მხარეს დააყენებს. თქვენ წეულებო, წადითო თქვენთვის გამზადებულ ადგილზეო, სადაცო თქვენ და თქვენი ეშმაკები იქნებიანო, თქვენი ვისაც თქვენ დაუჯერეთ იმათან ერთად მოხდებით. ეს წარმოგიდგენთ და რა საშინაო წყობა თქვენ ოდნავმა შეგია დაფიქრეთ ამაზე, რომ ღმერთი როდესღაც ადამიანს ეტყვის, თუცა ის მის წინაშე დარდგება, ადამიანს ეტყვის, რომ შეწყეულოო. და რატომ ეტყვის იცი ამას ამ სიტყვას ღმერთი? იმიტომ რომ ადამიანმა ღვთისმცნება არ მიიღო, ადამიანმა ღმერთს უღალატა, ადამიანი გახდა მემრუშე, ლოთი, ნარკომანი, ცილისწამებელი, მკვლელი. ადამიანი ღვთის გაჩენილი ხატება და მსგავსება. ადამიანი გახდა, როგორც აი არ აინტერესებს თავისი ხორცი იყოს ოღონდ აქ ბედნიერი, არც მეზობელი აინტერესებს, არც ნათესავი, არც ახლობელი, არავი. თვითონ უნდა იყოს კარგად, მზად არისო ჩაქოლოს, მზად არისო მოგაანოს, ახლა მზად არისო შენ ტყუილი გითხრას, იმიტომ რომ ახლა რაღაც შენგან სარგებლობა ჭირდება, რაღაცა ჭირდება შენგან და მუშაობს ამაზე. წარმოდგინე, ყველა სათავისოდ იყენებს ადამიანი, მზაკვარი ადამიანი, საკრული ფიქრები და აზრები აქვს, ღვთის ხატება და მსგავსებად გაჩენილ ადამიანს. აი უბრალოდ აი თქვენ წარმოგიდგენიათ, აი ადამიანი რომ ესეთი გახდა ადამიანი, აი დღესაც ხედავთ ხო რა საშნელება ხდება ადამიანები, როგორ ექცევენ, როგორ ხოცავენ ერთმანეთს ადამიანები. ერთი მოძმეერი წარმოდგენ რა, როგორ გადაემტერა ერთმანეთს, რა საშნელები ხდება. ესე იყო თელი კალნიდან აბერიდან მოყოლებული, წარმოდგენ შურის გამო, წარმოდგენ ძმამ ძმა მოკლა შურის გამო. იმიტომ რომ ისეთად გახტომა კი არ მოინდომა, აბელივით კი არ მოინდომა, აბელივით გამხდარიყო, არა, შეშურდა. და ამიტომ ადამიანი შურს რაღაცა, რომ ხედავს, რომ მისი ძმა წარმატებულია და წარმატებას აღწევს, შურს იმ ადამიანის, მეგობრის, ახლობლის, ძმის, ნათესავის, წარმოდგენე, შურს. შენ თუ ამას არ შეეწინააღმდეგე და შენ თუ შენ თავში ამის გამოსწორება არ დაიწყე, წარმოდგენ, როცა წავდგებით ყველანი ღვთის წინაშე, ღმერთი ჩვენ ამ სიტყვას გვეტყვის. ადამიანი რომელიც არა, რომელსაც აი არ აინტერესებს, მე რა ღმერთმა ცნებები დააწესა, არ აინტერესებს არც მარხვა, არც ლოცვა, არც ღვთის დადგენილი კანონები, ეს წესები არ აინტერესებს. აი არ ფიქრობს ამ წესებზე, არ სწავლობს ღმერთმა რატო დაგიდგინა ეს კანონი, რატო მოქცა ეს კანონი. და ადამიანი საკუთარ სხეულს და საკუთარ ამ სიბილწევს ემორჩილება ადამიანი.
და წარმოიდგინე ღმერთი ადამიანს ამ სიტყვებს ეტყვის. იცით ეგ რა საშინელება დღეს ვარ ხა დილით გამარტებებს კითხულობდი ამ სახარების გამარტებებს ხო ფიქრობდი ამაზე რომ წარმოგიდგენეთ ეგ აი როგორი ტკივილია იცით აი ვერ წარმოიგეს ადამიანს რომ ღმერთმა ადამიანს ეგ სიტყვები უთხრას თქვენ წეულებო რა საშინელი სიტყვა წარმოიდგინე როგორი მძიმე სიტყვა და ჩვენ ხედავთ დღეს 21 საუკუნეში განსაკუთრებულად როგორ ამართლებენ ადამიანები ცოდვას როგორ ამკვიდრებენ ადამიანები ცოდვას როგორ ქადაგებენ ადამიანები ცოდვაზე როგორ უნდათ რომ ადამიანები გარყვნან და ეგ სიტყვები მერე ღმერთმა ადამიანს უთხრას როიცი რამდენი ადამიანი ამაზე შრომობს გადაცემებს აკეთებენ ამაზე ტელევიზიები ყველაფერს რომ ხო ადამიანის გონება გაირყვნას ჩვენი ახალგაზრდობის გონება გარყვნან გაანადგურონ მოსპონ ამ ახალგაზრდობის გონება რომ რა შეიძლება მეტად ჩაითრიო იმიტომ რომ ახალგაზრდები თა როგორებიან ერთმანეთს მიმბაძველები არიან ყველაფერში ესე შემაყვა ძალიან კარგად იცის უკვე რომ ეს ერთად ჩაითრიოს ყველანი და ამ სიბილწეში ამ ცოდვებში ამყოფოს ადამიანები და ამ ცოდვაში ჩართოს ადამიანები ძალიან ძე ძალიან რთულია ეს ყველაფერი ძალიან ძიმია წარმოგიდგენეთ აი სულ გული მისყდება რომ დავდივარ სულ ფიქრობ ამაზე უყურებ ადამიანებს უყურებ ჩემს უახლოეს ადამიანებს რომელსაც ღმერთი არ უნდათ კი ღმერთის სახელს ახსენებენ ღმერთზე საუბრობენ მაგრამ ღმერთის მცნებების დაცვა არ უნდათ არ უნდათ იმიტომ რომ ის ცოდვა ურჩევნია არათუ ურჩევნია ცოდვა ღმერთს ადანაშაულებენ ადამიანები არიან ადამიანები ვინც ღმერთს ადანაშაულებენ ღმერთს აბრალებენ ტკივილს იმას ღმერთს აბრალებენ ღმერთს ადანაშაულებენ წარმოგიდგენი არა ადამიანი ღმერთმა არასებობიდან არსებობა შემოგიყვანა და ღმერთს ადანაშაულებს ადამიანი ღმერთთან აქვს პრეტენზიები ადამიანს. იქით აქვს ღმერთთან პრეტენზიები. იქით უჩივი ღმერთს, ეს როგორი ღმერთია, ეს რა არის, ესა სამართალი, ეს როგორია, წარმოიდგინეთ. და ადამიანი ღმერთის მიმართ ესეთი განწყობა აქვს. იმის მაგიროთ, რომ თავი დახაროს, მალობა შესწიროთ ღმერთს ყველაფრისათვის. კიდევ რამდენს გვითმენ შენ ღმერთი. სულ რო არ გემხობა ეს ცა და სულ რო არ სკდება ეს მიწა და ამ ჩვენი საშინელი საქციელების გამო კიდევ 1000 მალობა უნდა გადაუხადოთ ღმერთს რომ მართლაც წვიმა და წუნწუმა რო არ მოდის დედამიწაზე ადამიანების ამდენი საშინელების გამო ამდენი სიბილწის ამდენი არაწმინდების ერთმანეთის გაუტანლობის უსიყვარულობის ერთმანეთთან ესე მოძულების ადამიანების როგორ შეიძლება ადამიანს ადამიანი გძულდეს ღვთისხატება გძულდეს ადამიანი ადამიანს ერიტანდეს ადამიანი ადამიანს უპირისპირდებოდეს ადამიანს ცილს წამებდეს ემზადებოდეს ფიქრობდეს იმაზე ვიღაცა წარმოგენე სახში ზის ღამე რო უთენდება იწევს ფიქს იმაზე როგორ გაძარცოს ვისი ბინა რომ მეერე ფული შოვოს მეორე სახში რო შეიტანოს ეს ფული წარმოგენე ოჯახი და ფიქრობს ამაზე როგორ უნდა მოიპაროს ადამიანი მიდის სამსახურში და ფიქრობს იმაზე სამსახურიდან რა უნდა მოპაროს თავის უფროს იმაზე ფიქრობ, წარმოგიდგენ როგორ გაძარცოს, როგორ მოიპაროს იმ სამსახურში რაღაცეები. ეს უფროსია და იმას ფიქრობს, რომ რა შეიძლება მეტი ქონება დარჩეს თვითონ, რა შეიძლება მეტი და რა შეიძლება ისე აიყვანოს ადამიანი, რომ რა შეიძლება ესე დაბალ ხელფასზე ამუშავოს ადამიანი, რომ თვითონ რა შეიძლება მეტი დარჩეს და იმ ადამიანზე არ ფიქრობს, რომ მასაც ოჯახი ყავს და მასაც რაღაცა საზრუნავი აქვს და მასაც შვილები ყავს და მასაც მეუღლე ყავს და ის უფროსი ეს სიარტია აწუდა და წურავს ადამიანს ბოლომდე, რომ მას ეს გადაამდროს ქრისტიანები არიან. ანუ შეიძლება ეკლესიის შესაწირსაც უკეთებს, ეკლესიაში დადის, მარხულობს, ლოცულობს და საკუთარ თავზე არ შრომობს. და რა ხეთ როგორ წერა დღევანდელ სახარებაში ასამბლოს მაცხოვარი ვინც იყო მარჯვენა მხარეს დადგა მათ უთხრა: შიერი ვიყავი და მაჭამეთო. წურველი ვიყავითო და წყალი მასვითო. შემოსავ ვიყავი და შემოსეთო. საპურებელეში ვიყავი და ჩემს სანახავად მოხვედითო. და ეს მართლები უნებიან ღმერთო როდის გნახე შენ შიერი წყურვალე საპყრობილეში მე შენ არ მინახი ხარ ერთ ადამიანს რაც გაუკეთე თქვენ ჩემი სახელით ის მე გამიკეთე იმიტომ რომ მე ყველა ადამიანში ვარ გახსოვთ კორინთოდამებს ახლა კვირას წაიკითხა მამასავა კორინთამათ ეპისტოლეს სადაც პირდაპირ ამბობს რომ მე ვარ ხორცი ხო ანუ მე თქვენი ასოების ნაწილი ვარ ანუ თქვენ ჩვენს ხეულში რომ ვეზიარებით და წმინდა ზიარებას ვიყე და რომ ვინათლებით ხო ქრისტე ჩვენი ხეული თვითო ნაწილშია წარმოიდგინე ჩვენშია ქრისტე, ჩვენს ხეულშია ქრისტე, ჩვენს გულშია ქრისტე, თუ ადამიანი მიიღებს ქრისტეს, ქრისტე მასშია. ქრისტე ყველა ადამიანშია, ღმერთის შექმნელები ვარ ჩვენ ადამიანები. და ის რაც გაუკეთე შენ ერთ ადამიანს, ის გაუკეთე შენ ქრისტეს. და ზუსტად იგივე შეეუნება მე მარცხენად რო დააყენოს ადამიანებს. შიერი ვიყავი და არ მაჭამეთო. წყურო და არ მასვითო.
შეუმოსავი ყავი და არ შემოსედო, საპრობილეში ყავი და არ მინახულეთო. და ესენი ეკითხებია, როდის გადახეთ შენ ქრისტე ესეთი? აი ერთ ადამიანს რაც არ გაუკეთეთ, ის მე არ გამიკეთეთ. ანუ მე იმ ადამიანებში ვიყავით. თქვენ ამ ადამიანებში ჩემი თავი არ დაინახეთ. თქვენ წარმოგიდგენიათ, ადამიანი ადამიანს კლავს. აი სიმონ ათონელს ეწერა ესეთი რამე, წარმოგიდგენე, ერთი ადამიანის სიკვდილიო, მთელი სამყაროს სიკვდილი არისო. ერთი ადამიანი, ერთმა ადამიანმა, ერთი ადამიანი რომ მოკლას, ამით კლავსო მთელ სამყაროს. იმიტომ რომ ამ ადამიანში არის მთელი მისი უკან წინაპრები, მთელი მისი შთამომავლობა წინაპრები, რომლისგან ცელემენ დაიბადა და იმის შემდეგ ვინც მისგან უნდა გაგრძელდეს, წარმოგიდგენე, მთელი კაცობრიობა მისგან უნდა გაგრძელდეს, მე ის მთელი მოდგმა. Da şeroca adamiyani adamiyans klav tsar namas uketeb kho shen klav tel samqaros şeroca adamiyans ektsevi tsudat shen tel samqaros ektsevi tsudat qvelas da qvelapers ektsevi tsudat es negativi romosat chven gamoutsevt mere es is ki arkreba is haershi mozdraobs rogor chveni siqvaruli gadmotsemus ertmanets eses haershi mozdraobs da albobs haers ai daakurebi khar kho tazashi shedi khar svanairi madre imtoro nalotsia ragatsa აზოგან მიდიხარეთ ამდე სახში ყოფილი რომ ისეთი საშინელი ნეგატივია ოჯახ შეესვლარ ხოლმე. აი საზღუთხება შეუყვანივარ და ისეთი საშინელი ნეგატივია იმ სახში რომ აი შიგნ სული გენგრევა. იმიტომ რომ იმ სახში არის სულ ბუცითყვაობა, ყვირილი, ჩხუბი, ოჯახის წევრები ერთმანეთს ეჩხუბებიან საშინლად, ერთმანეთს პატივს არცემენ სახში, დედმამიშვილები ერთმანეთს უყვირიან, ხმამაღალი საუბარი, წივილი, კივილი, გინება და ეს ყველაფერი გროვდება იმ ოჯახში. და დაგროვილია ეს ნეგატივი. შედიხარ ოჯახში, სადაც შედიხარ ოჯახში და საოცარი სითბო ამ ოჯახში. ამ სახლში საოცარი სითბო. იმიტომ რომ ამ ოჯახში ერთად ადგებიან ოჯახის წევრები, დილით ერთად ლოცულობენ, ღამერთულ ერთად ლოცულობენ, ერთმანეთს ეუბნებიან რომ მიყვარხარო, რომ მადლობა რომ გაგვითენ და დღევანდელი დღე. ოჯახის წევრები როგორც კი იგუძებიან ერთმანეთს, ეხუტებიან, ეფერებიან, სიყვარულს გადასცემენ ერთმანეთს. სულ სახში რო სტუმარი მოდის, რაღაცა მოწიწებით, ისე იშლება ეს უფრა, არავის არ აძლევენ უფლება სახში რომ იქ იბილ სიტყვაოს, რაღაც უდი სიტყვა თქვას, უფრთხილდებიან თავიანთ ოჯახს. იქ სხვა მდგომარეობა და მთელი ქვეყანაში ეს ყველაფერი გადადის, ჩვენი დამოკიდებულებები ეს ყველაფერი ერთმანეთში გადადის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ ჩვენთაგაზია დამოკიდებული, როგორ ქვეყანაში ვიცხოვროთ, სად ვიცხოვროთ, როგორი დამოკიდებულებები გვექნება ჩვენ ერთმანეთს ვართ. ჩვენ ყველანი წარდგებით ღვთისწინაშე, ყველანი წარდგებით ღვთისწინაშე. თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრება დამთავრდება, დასრულდება ეს ჩვენი ცხოვრება და წარდგებით საშინელი სამსჯავროს წინაშე. და იქ ყველაფერი ჩვენი ცოდვა გაცხადება, იქ ყველაფერი გაცხადება. იქ ადამიანს შეიძლება რაღაცები დაამალო, აქ შეიძლება რაღაცები არ თქვა, აქ შეიძლება ადამიანს რაღაცები ჩუმად რაღაცები უკეთო, მაგრამ ღმერთი ამ ყველაფერს ხედავს, ეს ყველაფერი გაცხადება. ეს ყველაფერი გამოჩნდება თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები, თქვენი დამოკიდებულება, ყველაფერი გაცხადება. წარმოგე, ყველაფერი გამოჩნდება. რაც კი ახსარებაში არ გითქვით. და როგორი საშნელება იქნება ეს ყველაფერი. მერთმა მადლი და წყალობა არ მოგაოთ, მერთმა დაგლოცოთ, მერთი შეგეწიოთ თულ თქვენ დაგას და მერთმა გააგაძლიეროთ. ახლა პარაკლის გადავიხდი ჩვენ, ახლა პირდაპირ მოვა პარაკლის და მე გაგრძელდება ზიარება, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა მერთად ვილოცოთ, იცით რომ როგორი მძიმე მდგომარეობაშია ჩვენი მოძმე ქვეყანა და უკრაინა უმძიმეს მდგომარეობაშია, უმძიმეს მდგომარეობაში. ჩვენ გავიარეთ ეს 2008 წელს ამხელად კივილი და რა დღეში ვიყავით. თან ძალიან ძალიან ბევრი მეგობარი მყავს უკრაინაში, ჩემი უახლოესები, ნათრულები მყავს, მეგობრები მყავს, რომელიც ამ მდგომარეობაში არიან და უმძიმეს მდგომარეობაში არ ვიცით რა გორ იქნება, რა იქნება, როგორ გადარჩება ეს ხალხი და ამიტომ მოდი ყველა მერთად დედაღვთისმშობლის პარაკლისი გადავიხადოთ. და დედაღვთისმშობელს ვთხოვოთ, შეწევნა ვთხოვოთ, დახმარება ვთხოვოთ დედაღვთისმშობელს, რომ ეს ადამიანები გადარჩნენ და ღმერთი შეეწოს ამ ადამიანებს და ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი და სიკეთე ამ ადამიანებს არ მოაკლოს. ხა დავუწყეთ პარაკლისს, დედაღვთისმშობელ პარაკლისს. ხეულარს მერტი ჩვენი ყოლადვიაც დამარადის დაუკუნით იუგუნისამდე. წმინდა ვუმართ. ყოვლადწმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო გვიხსენ და გვილხენე ცოდა ჩვენთაგან მეუფეო შეგვინდე უშულოებანი ჩვენი
წმინდა მოიხილე და განკურნე უძლებანი ჩვენი სახელისა შენისათვის უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა და წესა და წმინდასა სულსა აცდამარადის დაუკუნით იყუნისამდე ამინ ყველა მერთა თქვათ მამაო ჩვენო მამაო ჩვენო რომელი ხართ სათა შინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცაც სათა შინა ეგრეთსა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცაც ჩვენ მიუტევ თანამდებთა მა ჩვენთა განუ შემიყვანებ ჩვენ განსაცელსა არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც დამარადის დაუკუნით იყუნისამდე ამინ უფალო შეგვიწყალენ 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 მოვოდით აყვანისეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა მოვოდით აყვან და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა მოვოდით აყვან და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა ყურად იღე ვედრება ჩემი ჭეშმარიტებითა შენითა შეისმინე ჩემი სიმართლითა შენითა და ნუ შეხვალ სასჯელსა მონისა შენისა თანა რამთუ არა გამოდე შენ წინაშე ყოველი ცხოველი რამთუ დერმან ტერმასული ჩემი და დაამდაბლა ქვეყანა ცხოვრებაი ჩემი დამსვამნა საშინავით ერთ სამკვდარი საუკუნოი და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა და ჩემ შორის შემწნა გული ჩემი მოვიხსენე დღეთა პირველთა ვიწვით ყოველთა საქმე და შენთა და ქნულ სახელთა შენ და ზრახვით განუყრე შენდამი ხელი ჩემი და სული ჩემით არცა ქვეყანა ურწყული შენდამი სხვა შეისმინე უფალო რამე თუ მოაკდა სულსა ჩემსა ნუ გარემი იქცე პირსა შენსა ჩემგან და ვემსგავსო მათ რომელი შთავნო ღმესა მას იმნომე გამთია წყალობა ეშე რამე თუ მეგე შენგესავ მაუწყნე უფალო გზა რომელსაც ავიდოდე რამე თუ შენდამი აღე სული ჩემი მიხსენ მე მტერთა ჩემთაგან უფალო რამე თუ შენ შეგევედრე მას წალო მერეთა ყონება ეშენი რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი სული შენი სახელი მიწოდეს მე ქვეყანასა წრფელსა სახელისა შენსაც უფალო მაცხონე მე და სიმართაშნა გამოიყვანე ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენთა მოსნენ ტენი ჩემ და წარწმინდენ ყოვონი მაჭირებელი სულისა ჩემისანი რამე თუ მე მონაშენი ვარ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აცდამარადის დაუკუნთი კუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღმერთი უფალი და გამოგვიშთა ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა აუ არევდით უფალსა რამე თუ კეთილი რამე თუ კუნისამდე არ წყალობა მისი ყოველით ესლები გარემმა დგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ არა მოკვდე არამსულ გასწნე მე საქმენი უფლისანი ლოდი რომელი შეურაწყეს მაშენებელთა ეს ექვნა თავკიდეთა უფლის სამიღო საკვირო წინაშე თვალთა ჩვენთა ღვთისმშობელსა მობერა ჩეოდეთ ჩვენ ცოდულნი ესე და გლახაკნი მხურვალით აცრემთღა ღაღატყო ციღლმეთ გულისად ჰოი დედუფალო წყალობის შემწემე ყავ ჩვენ სასო მორწმუნეთაო სწრაფ მეწიენ ჩვენ რამთუ წარწვები ჩვენ სიმრავლისაგან ცოდათა ჩვენთესა ნუ გარემაქცე მომანთა შენ და ცუდად რამე თუ შენ ხარ სასო და მეუხი ჩვენი წინაშე ძისა შენ და ღვთისა ჩვენისა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აცდამარადის დაუკუნით იყუნისამდე ამინ არასა დავზნოთ შემოლო ქაცლიერება ჩვენ და ქება დუღირს ესე მონანი შენი რამე თუ ჩვენ ჩავფარვი დოხითა შენითა ვინაცა და გვიხსნა ჭირთაგანაც დაგვიფარო შნანქანო ფლობილად არასა და განგეშურები დედუფალო კურთხეულო რამე თუ იხსნის სულთა ჩვენთა ყოველთა განსაცელთაგან შეგვიწყალენ ჩვენ ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ მერმეცა გევედრებით ღვთივდაცულისა ერისა ჩვენისა მთავრობისა და მხედრობისა მისისათვის მერმეცა გევედრებით უწმინდესისა და უნეტარესისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა ცხეთათბილისის მთავარეპისკოპოსისა ბიჭვინთისა და ცხმაბღაზეთის მიტროპოლიტისა
დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და ყოველთა ქრისტეს მიერ ძმათა ჩვენთათვის. Mermetsa vevedne dupalsa gmertsa chvensa rata sheiqalos monari da mkhvelnutisani qovolnia kamdgomareni gmertu shen sheiqale shen daifare ukrainashi mtskhovri qovela markmadebeli khristianeni sheni madli sheni tsqalobit movashore sashneli mteri daifare da daitsavi gmertu sheni madda sheni tsqalobit ganamralo upalo jamni da tseli tskhorebisa matisani ixseni gini upalo qovlisagan qirisa risqvisa itsroebisa ყოვლისაგან წყოცასა მიუტევე მათ ყოველი შეწოდება ნიმათნი ნებსითნი და უნებლიეთნი. მერმეცა გევედრებით ყოველთა ძმათა და ყოველთა ქრისტიანეთათვის. Rame tu moçgale da kats moqvare gmerti khar da shen da dideba saqvavloent mamisa da dzisa da tsmindisa sulisa atsdamaradis da ukuniti ukunisamde saso da shesavadrebelo khristianeta urtskhvelo shvamdgomelo dabadebuli samartmitvalo da shetsmarebo nuugulebos qo khmasa tsodulta vedrebisasa arame disapa shetena chven da vitertsa sakhier khar romosats ugigade kholo qurtkheulo მოსლა გვიძლევთ და გამზდებულ მეოხია და მომებრ ხელის სამყრობელ რომელიგე მარადის სიხწი პატივის სემელთა შენ და ღვთიშობელო სიბრძნით აღემართენი და იწმინ ისმინე წმინდა სახარება შვიდობა ყოველთა ლუკასაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი მოხედენ მათ დღეთა შინაღსგა მარიამ და წარვიდა თათკეზო საბქალაქათ იუდასა და შევიდა სახსა ზაქარიისასა მოიკითხა ელისაბედ და იყო ვითარცა ესმა ელისაბედს მოკითხა მარიამისი კრთებოდა ყრმა ეგე მუცელ სამისა და აღივსო სულითა წმინდითა ელისაბედ და ხმაყო ხმითა დიდითა და სკვა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა და ვინაც შემდა ესე რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდა რამე თუ აღა ესე რა ვითარცა იყო ხმა მოკითხვისა შენისა ყურთა მარ ჩემთა კრთებოდა ყრმა ესე სიხარულით მუცელსა ჩემსა და ნეტარა სომოლთა რწმენეს რამე თუ იყო სახსრულებად მულთამათ მისა მართ უფლისა მიერ და თქვა მარიამ ადიდებ სულით ჩემი უფალსა და განიხარა სულმა ჩემი ღვთისა ემართ მაცხოვრისა ჩემისა რამე თუ მოხედნა სიმდაბლესა ზედა მხევლისათვის ისასა რამე თუ აღა ესე რა ამიერდგა ნატნემე ყოვონა და ნასავნი რამე თუ ყო ჩემთანა დიდებული ძლიერმან და წმინდა არ სახელი მისი და დაადგრა მარიამ ელისაბედის თანასამთვედა წარვიდა სახეთვისად დიდება შენ და უფალო დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა მეოხებითა წმინდისა ღვთისმშობელისათა ყოვლა წმინდისა ღვთისმშობელისათა მოწყალეო ახოცე ცოდა ჩვედა სიმრავლენი აცდა მარადის და უკუნთი კუნისამდე ამინ მეოხებითა ყოვლა წმინდისა ღვთისმშობელისათა მოწყალეო ახოცე ცოდა ჩვედა სიმრავლენი მიწყალე მეღმერთო დიდითა წყალობითა შენითა მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი და შემი წყალე მეღმერთო და მამოს დაუცხრომელი ნუ მიმანდობ კაცობრისა განზრახვასა ყოვლა წმინდაო დედუფალო ღვთისმშობელო დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა ნუ დაამაგდება რამე მეოხმე ყავდა გვაცხონე ჭირვეულნი რამე თუ შემწეხარ ყოვლა ძლიერი ქაცლო ღვთისა დედაო ერთსა და ამცემელს უცესა მოსულე ქვეთ ანა შემწე კეთილმორწმენსასა ჩვენსა ქალაქსა და მგალობელთა და იხსენ ყოველთა განსაცელთაგან ქრისტიანენი ღირსარ ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო რომელ
Aradis sanat relikmen Ola dubitop dadadat Tisa çönisa Upatios nesam Kerubim tasam Dagmatevik uzestesam Serabim tasam Ganukznevadm şovelsa Sitkvisa tisasa Kholosa tism şovelsam Galovik Adi Merme da merme muh modreki tuplisami martvilotsot Hoy qola tsmindao dedupalo qtishobelo Umagleso tsmindata angelostao da mtavar angelostao qovolta dabadebulta upatiosneso sheuqenelta shemtseo usasota saso glakhakta shesavadrebelo mtsukhareta nugeshinis mtsemelo shierta gamomzdelo shisholta samoselo sneultam kurnalo tsodulta tskhorebao da qovolta khristianata shemtseo da shesavadrebelo hoy qolad motsqaleo dedupalo khatsulo mtshobelo მოწყალებით შეინთა აცხონდა შეეწყალე თვითდაცულიერი ჩვენი მეუფება მისი აცხონ დედოფალ და შეეწყალე უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ცხედა თბილისის მთავარეპისკოპოსი ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი დიდი მეუფე მამა იჩვენი ილია წმინდანი მსოფლიოს მართლმადიდებელნი პატრიარქნი ყოვლად სამდოლინი მიტროპოლიტი მთავარეპისკოპოსი და ეპისკოპოსნი პატიოსანი მღვდელნი ქრისტეს მიერ დიაკონი და ყოველნი სამდოლნე სამონოდ წესნი და კეთილმორწმუნე ხედა მთავარნი და ქალაქ მთავარნი და ყოველი ქრისტეს მოყვარე მხედრობა და კეთილისყოფონი ჩვენი და ყოველნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი სამოსვლითა შენითა პატიოსნითა დაიფარე ევედრე დედუფალო შენ განუთოსოდ განხორციელებულსა ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა რათა შეგჭურო ჩვენ ძალითა თუ სოძლეველითა ხილულთა და უხილათა მტერთა ზედა ჰოი ყოველ მოწყალეო დედუფალო ღვთისმშობელო აღმოგვიყვანე ჩვენ სიღრმეთაგან ცოდასა მიხსენ ჩვენ სიღრმილისაგან სრისაზრისა ცეცხლისა მახვილისა ზედამოსხლისაგან უცხოთესაგან ტომისაგან ბრძოლისა უცნაურისა სიკვდილისა ზედამხწესაგან ტერთესა გამხწესაგან ქარისა და ყოვლისაგან სიკვდილ შემოწყულებისა ყოვლისაგან ბოროტისა მოგვე ზედუფალო მშვიდობა და სიმრთელე მონთდა მხელოთა შენ და ყოველთა გამდგომარეთა უკრაინაში ცხოვრობთა ყოველთა მართლმადებელთა ქრისტიანეთა და განათლე გონებანი ჩვენ და თვალნი გულისა ჩვენისათვის ცხონდეთ და ღირს ვიქნეთ სოდული მონანი შენ სასწაულისა ისა შენისა ქრისტეს ღვთისა ჩვენისა რამდენსა კურთხეულარ თანა და უსაბამოვით მამით მისით ყოვლადწმინდით სახიერი ცხოვსყოფელი ცული ჩენით აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე ყოვლისა ცხოვრებისა შესავადრებელი შენ ხარ საახიერო სარწმუნოჩენა მოტო დაგუფარდა ხელი წყალობისა შენი საუყარ რამ თუ სხვა შუამდგომელი არ გუჩვენცოდოთ ვინია შენსა ჭირთაშინა განსწა გუჩვენე ძალის შეწენისა რამ თუ შენ ხარ მარადი შემწე ჩვენი ცოდა გამხსნელი დედაო ღვთისაო მაღლისაო ვინაცა შენ და შეოდრებული გვიხსენ ყოველთა განსაცალთაგან მონანი შენი დედუფალო მოხედენ ვედრებასა მონათა და მხევალთა შენთასა და გვიხსენ ჩვენ ყოველთა განსაცალთაგან და ყოველთა სნეულებათაგან ამინ ამინ ღმერთმა დააგლოცოთ ღმერთმა გააგახარო და ის კურთხევა წყალობა და მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაგოზა ღმერთმა დააგლოცოს უკრაინელი ხალხი და ღმერთი შეეწიოს მათ გააძლიეროს ღმერთმა და ღმერთმა დაამშვიდოს მთელი მსოფლიო და ღმერთმა დააგვიფაროს მესამე მსოფლიო ომისაგან და ღმერთმა დაიცვას მთელი ჩვენი მთელი მსოფლიო ყამყ საშნელი განსაცალისაგან რაც ყველას ერთად გველოდება და ღმერთმა
დედაღთიშობლის მადლი, კურთხევა, კალთა წალობა, სიკეთე არ მოაკლოს მერთვა ჩვენს ქვეყანას და დაიფაროს და დაიცვას თითოეული მართლმადიდებელი ქრისტიანინი. ამინ. და მიცეს მშობლიურ შვიდობას.